აგისმენდა იაგო მე. ისიც რა არის, აი მე არ მიყვარს ეს ორმაგი სტანდარტები და მე მგონი არც საზოგადოებას დიდად არ ხიბლავს. ეხა თან ვიძახით რომ პოლიცია უნდა იყოს დაფასებული, პოლიციას უნდა ჰქონდეს კარგი ხელფასები და ამ დროს გამოვდივართ უაპელაციოდ, უმტკიცებულებოდ, დებთ ბრალს პოლიციას. ისიც რა, პოლიცია მარტო ხელისუფლების კი არ ემსახურება, თვითონ ჩვენთაგანს ემსახურება. ეხლა აი მაგალითად რუსთავში მოხდა ესეთი ფაქტი ინგა, რომ პოლიციაზე თავდასხმა მოხდა და აღკვეთი ღონისძიება შეუფარდეს არასაპატიმრო. რომელი პოლიციელი ადგება ესეთი ფაქტების შემდგომ და თავს გაწირავს დამნაშავეებთან ბრძოლაში? ან ეხა რომელი პოლიციელი გაწირავს თავს ეხა ტელევიზიაზე, რომ ახსენეს ეხა არ მინდა იმ კონკრეტული ტელევიზიის დასახელება, გამოდიან და ლაფშისვრიან და ესე იგი უარგუმენტოდ. ეს არის აცა ორმაგი სტანდარტები. მე ეხლა არა ჩადებებთან დაკავშირებით რო, რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, მაგრამ მოდი განვასხვაოთ ჩადება და მტკიცებულების წარმოადგენა. აქ ისიც რა სტანა გვაქვს ჩვენ საქმე? საკმაოდ გაიზარდა სასამართლოში მტკიცების ტვირთის და აქინა გაოდე რა თუ ხდებოდა რომ პოლიციელი იტყოდა მაგალითად და სასამართლო დაამტკიცებდა და ამიტომაც იყო გამართლებელი განაჩენების სტატისტიკა 0.1%. ეხლა ცოტა სხვაგვარად ის როდესაც ვიღაცეები გამართლდნენ ეს იმის ბრალი შეიძლება კი არ არის რომ იმას არ ქონდა იქ კონკრეტული ნარკოტიკი, არამედ ის რომ კონკრეტულ მარტო ზეპირი კონკრეტული პოლიციელის ჩვენება არ კამარა იმისთვის რომ პირი ბრალდებულა. დიდი მადლობა. ეს არის და ამიტომ განვასხვაოთ. დიდი მადლობა იაგო, უნდა გთხოვოთ ძალიან მოკლედ. მოკლედ. ძალიან მოკლედ თქვი. იცი რა, ჩემი აზრით პირველ რიგში გამოძიება უნდა ვისწავლოთ. სასწავლი გვაქვს.